თვითონ აკუბარდია უნდა შემოგვიერთდეს ასევე პარლამენტიდან. ის არის ინიციატორებს შორის. ქალბატონ თეონა, მოგესალმებით, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში და უპასუხებთ ჩვენს შეკითხვებს. როგორ უყურებთ დღეს პაპუაშვილის პოზიციონირებას საგამოძიებო კომისიის შექმნასთან დაკავშირებით? ცალსახადა ცხადია რომ ქართულ ოცნებას არ სურს ამ კომისიის შექმნა, თუმცა რასაჩვენებს კენჭისყრის დღეს არ ჩატარება, ან რა შეიძლება მოიტანოს ამან? Atunci când credeau Trump că ar fi fost eșinia, s-a gândit de o comisie, șecmis, parlamentul, romalit, da, am ticeps, da, da, turepsa, etisul, im sancție, bizda de basa, odhmosa martleze, șerta, bușata, bizda, rizgamoța, mata, anti-americului, isteria, da, anti-americului, campania, aptagore, bulida, meureschriu, realurat, gași, șlepsa, im clanul martelobas, romalit, aris barieri, ceni, europuli, momaulis, aindatist, statusis მისაღებად და ამ მოცემულობაში, რა თქმა უნდა, პაპუაშვილის გადაწყვეტილება პარლამენტის თავმჯდომარის არის ერთ-ერთი ბარიერი, რამდენადაც მათ როგორც ჩანს არ ჰქონდათ მოლოდინი 50 ოპოზიციონერი დეპუტატი ფიზიკურად იქნებოდა დარბაზში, ჩვენეც შევძელით და დღეს არის ხომ 50 დეპუტატი ფიზიკურად დარბაზში და დღეს 50 დეპუტატი ფიზიკურად დარბაზში არის და როგორც ჩანს ისინი ფიქრობენ რომ ხვალე შეუძლებელი იქნება და სწორედ ამიტომ გადააქვთ კენჭისყრა ხვალ. შესაბამისად Realurat, am parlamentii, are ertii sagamadzeba comisia, are de registrerebuli. Huti ekusi iulisis amatioris sagamadzeba comisia, romelis piruili iqo, rats chvenma politikuma jgupma da registrera susis krefebtan dakavshirebit, aseve Mikhail Saakashvili jamtvelobis gomareoba da martsajulebis problemebi, rats kartmo osnebam tavisi araformaluri martveobit shekhna. Da am mocemulobashi mat khondat molodini, rom opozitsia ver shezlebda 50 კაცის მობილიზებას პარლამენტში, რაც არ გამართლა და ამით დღეს ესენი ფიქრობენ რომ ბარიერით ხვალისთვის გადატანით ან ზეგისთვის შექმნან ეს წინაპირობა რომ ოპოზიციას დაბრალდეს კომისიის შეუქმნელობა. პირველ რიგში ქართული ოცნება უნდა იყოს დაინტერესებული საგამოძიებო კომისია შეიქმნას პარლამენტში, იმიტომ რომ შესაძლოა ისინი ითხოვენ მტკიცებულება შეერთებული შტატებიდან, რომელიც სტრატეგიული პარტნიორია საქართველოს და არა რომელიმე პარტიის და რომელსაც შეგახსენებთ რომ დგას ჩვენი სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა ამ თავდას მოებით ისინი ხომ საქართველოს სუვერენიტეტსაც ურყევენ საფუძველს, მაგრამ ამ მოცემულობაში მათ ეშინიათ, იმიტომ რომ ვიციან რომ დამტკიცებადია ეს ყველაფერი და გვაქვს შესაძლებლობა ოპოზიციას და ოპოზიციის კანდიდატი თავმჯდომარისგან ასევე რომ ეს ყველაფერი დავამტკიცოთ და ან ქართული ოცნების ცდელობა იყო რომ დაბრალებოდა ქალბატონ თეონა ოპოზიციას ამ გადასახადიდან როგორ უყურებთ გასუკვირას გაკეთებულ განცხადებს? აი ცოტა ხნის წინ მაგათად ანაწითლიძე წერდა რომ ანუ გამოჩნდა და დადასტურდა რომ სულაც არ ყოფილა პრობლემა ანაწითლიძის და ლევან ხაბეიშვილის არ ფიქრობ რომ ანაწითლიძის ეს სტატუსი იყო წორი ნიშნის მოგვებით საუბარი მაშინ როდესაც ქართული ოცნება და მისი პარლამენტის თავმჯდომარე ბარიერებს ქმნის ესეთი ნიშნის მოგვებით საუბარი არ მგონია რომ საერთო საქმისთვის იყოს კარგი. ის რაც წინა კვირას ვერ მოხერხდა არის შესაძლებლობა ამ კვირას გაკეთების და ისევ ისრების გაატანა და პაპუაშვილის გასახარად ესეთი სტატუსების დაწერა მე არ მგონია რომ სწორი იყოს და მე მაქვს მოლოდინი რომ ყველა დეპუტატი ოპოზიციიდან იქნება როგორც ხვალ ასევე ზეგ იმისთვის რომ კენჭისყრაზე ეს საგამოძიებო კომისიის დამტკიცების საკითხი გავიტანოთ და ამ შემთხვევაში გავაშიშოთ ერთისხრევ ქართული ოცნების კლანური მართლობა სასამართლოში შევქმნათ მტკიცებულებები შეერთებული შტატების მხრიდან სანქციების დადებისთვის რომ საზოგადოების მხარდაჭერა ქონდეს ამ პროცესს და იმავდროულად ვაჩვენოთ კოალიციურ მთავრობაზე რასაც ვლაპარაკობთ 2024-ში საპარლამენტო არჩევნებზე. Ჩვენ უნდა ვაჩვენოთ საზოგადოებას რომ ერთად შეგვიძლია მუშაობა ისეთ მნიშვნელოვან საკითხზე მათ შორის როგორც არის მართსაჯულების რეფორმა და კლანური მართვა რომელიც ქართული ოცნების ხელია და სტილია. Ამიტომ სამი მნიშვნელოვანი თემა არის აქ სასწორზე და ახლა ეს თითის გაშვერილი საუბარი ამ გონია რომ ამ საერთო საქმეს ეხმარებოდეს, ამიტომ ჩემს კოლეგებს გონიათ ერთად მოუწოდებ რომ ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის რომ ქართულ ოცნებას დამატებითი შესაძლებლობა არ მიეცეს არც სიხარულის და არც ოპოზიციის ასე რომ ვთქვათ კიდევ გასული კვირის ბრალდებები ოპოზიციას აზიანებდა ეს პროცესი, ისინ წავიდნენ აქედან განცხადებები ჩაინიშნა უშობას და ასე. თუმცა
ara opoziția s-a zianit, dar magram s-a bolodim, fie avan sacme verde a ziana, imitam rom 3-4 deputate s-a mobilizat, mohertarat, s-a mtuat, dar e o aduli sacme, conicitrom, comunicația conda, ce am făcut ca deputat Kitol, matagan, tan deputat, tan, nu știu, oni roli, tam așa s-a se opolit, cu lucru, pe fracție, biscam zonele, va mașida, ma ce ori smedii, am picat romar, opolit, o medii, tan, istrehi, aric ne bude, se aduli, ormozat deputate s-a mobilizat, da, e la cartul ăsta, va sa arunam, e ucet, gamar, ce bise, șe s-a zele, bă, Michael Saakashvili-tan dakavshirebit sagamoძიებო კომისიის შექმნის კვალწამოწებას დღის წესრიგში ეს გვახსოვს გასულ წელსაც იყო ასეთი კომისიის შექმნის მცდელობა, თუმცა ისე ვერ როგორც სხვა კიდევ ბევრი კომისია ვერც ეს შეიქმნა მაშინ. Თქვენ როგორ უყურებთ ამ წინადადებას? Mă pierd rog și ar fi cropum, ala sa ga muze bocomisia, magida zera țarii, sa se rog și a registrat bruc, ala e dresul na gavides. Tu s-au vrut probabil că ce înșeu zvep, da sa ga muze bocomisia, s-aș da ucert, urmă za deputatit, ar mai șegu și alos heli, aman, s-aș da reușit să igivez gagetebis. E ca sa sa va sa sa martlos sistema și ar sa vul cu azi de mis ga muze baze. Trebuie să se regine, dacă nu da hut e cu siulis, sa ga muze bocomisia, ar moh sinula, ha da heli, sulia da sa vle timpul, da heli suple, pa sunt ga muze bine. Organizabili თავდასხმა სამოქალაქო საზოგადოებაზე ჟურნალისტებზე და ის რომ ამ საკითხში სერიოზული პრობლემები აქვს ხელისუფლებას და პოლიციამ რომელმაც არაფერი არ გააკეთა რომ ეს არ დაეშვა ეს ასევე დღის წესრიგშია ისევე როგორც ასევე მათ შორის სუსტან დაკავშირებული საგამოძიებო კომისია რომელიც რომ დაარეგისტრირა დღეს სტრასბურგში არის მიხაილ სააკაშვილის საქმე წაღებული სტრასბურგი არის უზენაესი ინსტანცია და ჩვენ კანონებს მივიღეთ აქ სტრასბურგის გადაწყვეტილებების აღსრულება ევალება ქვეყანას, ამიტომ ამ მოცემულ მომენტში მე არ ფიქრობ, რომ ეს უფრო პრიორიტეტული იყოს, ვიდრე მათ შორის სასამართლოს კლანის გამოძიება, ან თუნდაც 5-6 ივლისი და კომუნიკაცია იყო ამ შემთხვევაში სასამართლო საგამოძიებო კომისიასთან დაკავშირებით, ყველა დეპუტატთან სხვა კომისიებზე კომუნიკაცია არ ყოფილა და ჩემი პირადი აზრია, რომ ჯერ შევქმნათ ერთი კომისია, ვნახოთ ეფექტიანად როგორ ვიმუშავებთ და შემდგომ სხვა საგამოძიებო კომისიები, რომელიც დარეგისტრირებული, ასევე გამოყენოთ. თუმცა ნაციონალურ მოძრაობაში ამბობენ, რომ გამოშთეს ოპოზიციის ინიციანი მუშაობის შესაძლებლობა. Დრო არ არის ბევრი, როდესაც გეთახმებით, მიხეილ სააკაშვილს საქმე როდესაც ეხება, სამი თვე არის საგამოძიებო კომისიის ვადა და მე ვფიქრობ, რომ სამი თვე საკმაოდ დიდი დრო არის მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის გადასარჩენად და სტრასბურგი ვფიქრობ, რომ უფრო დროულად გამოიტანს შუალედურ გადაწყვეტილებას, ვიდრე საგამოძიებო კომისია იქნება, მით უფრო არ არსებობს საგამოძიებო კომისიაზე 50 დეპუტატის თანხმობის წინაპირობა, რაც ისედაც ცხადია და მოსემულობა. ამიტომ მე არ გონია, რომ რაღაცა ვაჭრობის საგნათო აქციოთ საგამოძიებო კომისიები ვისი უკეთესია და ვისი უფრო საჭიროა. Ეხლა ამ ეტაპზე, როდესაც სანქციები შემდგომ დღის წესრიგში დადგა რეალურად სასამართლოს პრობლემა და ორ საფრთხე შეიქცავს ეს ერთი ქვეყნის კანდიდატის სტატუსის მიღებისთვის აუცილებელ ნაბიჯებს, რასაც ხელისუფლება რეფორმირების კუთხით ეწინააღმდეგება და მეორე მათ შორის ანტიამერიკულ ამ პროპაგანდას, რომელიც სანქციების გამომდინარე ქართულმოცემამ წამოიწყო და დღის წესრიგში ვფიქრობ, ეს უნდა იყოს პრიორიტეტული და სხვა საგამოძიებები უნდა შეიქმნას პარლამენტში, იმიტომ რომ ეს არის რეგლამენტით გათვალისწინებულია, კონსტიტუციით გათვალისწინებული უფლებამოსილება და პარლამენტი ჩვენ ვაჩვენებთ ამ მრჩევლს, მათ შორის მოსახლეობას, რომ ჩვენ შეგვიძლია ერთად საქმის კეთება, ისევე როგორც განშიშვლება ხელისუფლების, რომელიც არაერთ სისტემურ ხარვეში და ინსტიტუტების მიტაცებაში დიდი ხანია არის ხილებული. Etili, ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონ თეონა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. Თეონა ახტუბარდია, პარლამენტის წევრი, პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.